მაინტერესებს აი უბრალოდ თქვენი განმარტებით ძალადობა რა არის? ჩვენი შეხვედრა ეხებოდა ქალთა ძალადობას. ეს მარტის თვე არის, ასე ვთქვათ, უესეთის მიერ ქალების თვე არის ესე დაღიარებული და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან ბევრი ვისაუბროთ ქალზე, ქალის მიმართ ძალადობაზე, იმიტომ რომ ქალი მართალია ჩვენ საზოგადოებაში არის მიღებული არის სუსტი სქესის წარმომადგენელი, არიან ესეთი სქესის წარმომადგენელი, რომელიც მათ ძალიან ხშირად არის ძალადობა და მათ ძალიან საჭიროებს დაცვა და ამ ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ხდება ქალების მიმართ ძალადობა და ასეთ აქტივობებს ჩატარებ თუნდაც ეთნიკურ უმცირესობებთან ძალიან მნიშვნელოვანია მათთან ასე ვთქვათ იყოს ინფორმაციის მიღება, ცოდნის ამაღლება, რომ იცოდნენ თავიანთ უფლებების შესახებ და ის პროვინციები და ის რაღაც ასე ვთქვათ პერგედები რის მეშვეობა შეუძლია თავის დაცუფლების დაცვა. ქვემანტელი შეხვედრა ეხებოდა ძალადობას, განხილული იყო ძალადობის ფორმები. შეხვედრას ესწრებოდნენ ეთნიკურად უმცირესობის წარმომადგენლები. მეტად საინტერესო და პროდუქტიული იყო და საინტერესო იყო რა კუთხით. ჩვენს რეგიონში განსაკუთრებულად ბევრია სტერეოტიპები, ძალიან გავრცელებულია და მსგავსი შეხვედრების ჩატარება ჩემი აზრით პროდუქტიული იქნება, ხშირად თუ ჩატარდება და ძალიან მნიშვნელოვანია გენდერული ნიშნის ძალადობაზე და ზოგადად ძალადობაზე საუბროთ ადამიანებს რა ტიპის ძალადობებია რომ შეეძლოთ ძალადობის იდენტიფიცირება და მე პრევენციები და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია როდესაც ძალადობის შესახებ ცნობიერების დონის ამაღლება ხდება ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელთა თემში იმიტომ რომ ამ ადამიანებისათვის ჯერაც კიდევ სამწუხაროდ ხელმისაწვდომია შესაბამისი ინფორმაცია მათთვის შესაბამისი მის ენაზე. ეხლა ამ კვირას ვაპირებ თბილისში წასვლას ამ თემაზე. მინდა მოკლედ ყველას დახმარება. მადლობა. მოგესალმებით. მე ვარ გოგან მოკოიანი, 19 წლის. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კურსის სტუდენტი ვარ, ინგლისურფილოლოგიის და ამ თემასთან დაკავშირებით კიდე ყველა ვარიდებთ ამ თემას თავს არა და ძალიან ის ნიშნები თუ გვიდა რომ დავამტკიცოთ, როდესაც რაღაცა საქმეს ვიწყებ, ეს არის თუ რაღაცა ნიშნები აღენიშნება ფიზიკური ძალადობის ნიშნები. სხვანაირად დაკვალიფიცირდება თუ არა გვაქვს ფიზიკური ნიშნით ძალადობის ფიზიკური